მოგესალმები, გაგვეცანი. ნუკი კვარაცხელია. სასწავლობ. სკოლა ლიცეუმ. და პირველ კლასში ხარ, ხო? კი. აი როგორ მოგწონს სკოლა? კარგად. ვი გინდა რომ გამოხვიდე, ნუკი? მხატვარი. მუსიკას არ გაყვები? კი. შენი ჰობი რა არის? ხატვა და სიმღერა. თავისუფალ დროს ასაკეთებ? კითხულობ, ჭადრაკს თამაშობ, მღერი, ცეკვავ. ბებოს თუ ეხმარები სახლში? კი. და რეებს აკეთებთ ხოლმე ერთად? რა ვიცი, ხოლმე წერთ და რაღაცებს მაკეთებინებს, კროსვორდს მასებინებს. რა კარგია. საჭმელებს თუ აკეთებთ ერთად შენ და ბებო? არა. ფესტივალში თუ მიგიღია მონაწილეობა? არა. და რას მოელი? წარმატებას. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებ. მადლობა.